2015 წელს მარნეულის მუნიციპალიტეტში განხორციელებული პროექტებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 15 მილიონი ლარი დაიხარჯა. ქრონიკა დაინტერესდა, რამდენად აისახა ეს მუნიციპალიტეტის განვითარებაზე და გაუმჯობესდა თუ არა ადგილობრივი მოსახლეობის ყოფა. რა გაკეთდა მიმდინარე წელს მარნეულში? ამ კითხვით ჩვენ რიგით მარნეულელებს და მუნიციპალიტეტის გამგებელს მივმართეთ. მოქალაქეებისა და ხელმძღვანელი პირების შეფასება მარიამ სოლღაშვილისა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტში. Ragaketda Marneulshi 2015 წელს ადგილობრივი ბიუჯეტით და რამდენად სწორად იყო შერჩეული პრიორიტეტები, რომელიც მთავრობა მიმდინარე წელს განახორციელა. ამ კითხვით თავდაპირველად რიგით მარნეულელებს მიმართეთ და მიმდინარე წლის შეჯამება ვთხოვეთ. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური ფონის გათვალისწინებით ყოფითი პირობების გაუარესებაზე საუბრობს. მიმდინარე წელს განხორციელებულ პროექტებად კი გზების მშენებლობას მიიჩნევს. ხალხის ცხოვრებაში არაფერი შეცვლა, პირიქით უფრო გაჭირდა ცხოვრება. მე კაპანახჭიდან ვარ და რაც მახსენდება ამ წელს მხოლოდ გზის რეაბილიტაციაა. ხალხის და რავინა ყოფილი, არც თავრობა, არც არავინ. ხალხი თავს არავარკა, რავინ არ გამგეთებელია. არაფერი გაკეთებულა, პირიქით ცხოვრება გაძვირდა. მე ამ ბაზარში ვაჭრობ, ადრე გადასახადი 30 ლარი იყო, ახლა 50 ლარია. ესაა შეგავათი, ესაა წინსვლა. თუ გინდა კარგად იცხოვრო და შენი ქვეყანა კაი იყოს, შენც უნდა იმუშაო, ყველაფერი ქვეყანას არ უნდა თხოვ. მე მგონი რამდენიმე მოსოფლეში გზა გაკეთდა და წყლის მილები შეიცვალა. სხვა არაფერი მახსენდება. ხალხისგან განსხვავებით 2015 წელს წარმატებულ წლად მიიჩნევს მუნიციპალიტეტის გამგებელი. ამის მიზეზად კი სოფლებში გზების, სასმელი წყლისა და სანიავღრის სისტემების მოწყობას, ასევე სოციალური და კულტურული პროგრამების განხორციელებას თვლის. ბაღებისა და ბიბლიოთეკის მშენებლობას კი წლის ყველაზე მასშტაბურ პროექტებად მიიჩნევს. პრიორიტეტებს წარმოადგენა სასმელი წყალი, გზები, აბსოლუტურად საწყავი წყლების მოწესრიგება. პრიორიტეტად ითვლებოდა საბავშვო ბაღები ჩვენთვის. წელს მიმდინარე წელს დაემატა სამი ახალი საბავშვო ბაღი. კულტურის სფეროში დასრულდა უკან ბიბლიოთეკის მშენებლობა, სხვადასხვა სპორტული ღონისძიება, რამოდენიმე სტადიონი აღაშენა. უკვე ცნობილია მარნეულის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის ოდენობაც. ის მიმდინარე წელთან შედარებით 1 მილიონით არის გაზრდილი და 16 მილიონ ლარში ადგენს. თუმცა ისევე როგორც წინა შემთხვევაში, აქაც მოსახლეობისა და მთავრობის პოზიცია რადიკალურად განსხვავებულია. მოსახლეობა მიიჩნევს, რომ 100 000-ზე მეტი მაცხოვრებლის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე 1 მილიონიანი ზრდა მნიშვნელოვან ზეგავლენას ვერ მოახდენს.